და რაღაც გადაცემ მიცემა და ბატონ მე იქ არის რამოდენიმე უკანონო ნიშანი რომ დგომა არ შეიძლება და პატრული აჯერიმებს მოქალაქეებს აი უკანონო ისინი წუხერპულშია საპატრულო პოლიცია წუხერპულშია აჯარიმებს იმ ნიშნის გამო იმ ნიშნის ეს დგომ მაგარი დია და ის არის ბაზრის ადმინისტრაციის მიერ უკანონო დამონტაჟებული ნიშნები საგრაბულოსთან შეთანხმებული არა ეს ნიშანი ყველა ქალაქში ეს არის ის და აჯარიმებთან და აჯერ თვითნაბურად დადგმული ნიშანია და კიდევ რამოდენიმე ნიშანი კომუნიკაცია ჰქონდა საპატრულოსთან ბაზრის ადმინისტრაციასთან ისევ ისინი როა ისევ რა ქვია ეს საგზაო უკანონო ნიშნები რო არის ეს ნიშანი მოარგვიენ რა ჯერ ეს ნიშანი კაცო მაგას არ უნდა კომუნიკაციას არ უნდა საპატრულოსთან შეერთებული და ადმინისტრაციაში საგზაო ნიშანი რომელიც არის უკანონო მარტო ეს საგზაო ნიშანი კი არა რაც არაკანონიერია და რასაც საფუძველი არ აქვს ყველაფრის დემონტაჟი უნდა მოხდეს ჩვენ მესაუბრებით მაგსაგზაო ნიშანზე არის შესაბამისი პასპორტიზაცია გაცემული მაგრამ ახალი ნაკადის შესწავლის მიზნით ის საგზაო ნიშანი დაახლოებით 1 ასიმეტროთი გადაიწევს უკან და დადგება ლაგრანჟის ქუჩის თავში